რა არის ისი ქართველებს უბედური წესი გქონდათ ერთი პრეზიდენტი ხომ მოუკალით ახლა მეორე გვინდა კიდე მოუკალოთ და ეს არის ქართველობა ილია ჭავჭავაძე ჩვენ არ მოუკალით რა უნდათ ადამიანს უნდა დაზრახო და გალანძღო თუ შეზე ნაკლებია და შეზე მეტი როცა გაკეთებული ქვეყნითვი შერანაირად უნდა გალანძღო რაფერი ეგენი არიან ქურდები და მათყუარა თავრობა რომელიც გვატყუებს და მიყვართ რუსეთისკენ. ფულის კეთების მეტი არაფერი გაუკეთებია. ჩვენზე ყველაფერი ცუდი მოქმედებს და მისი განაჩენი უფალმა იცის ცაში. მე ვერ განვრჩი, ვერც ისე, ვერც ასე. ვაღიაროთ ერთი რამ, რომ ამ ქვეყნის ყველა მოქალაქეს ერთნაირი თანაბარი პირობები ჭირდებათ ქვეყანაში. ასეა ჩვენი პრეზიდენტიც ახლა დააშავა უნდა აგოს. პასუხი არ დააშავა. Машин სასამართლო უნდა გამართოს. ადამიანის უფლება ყოველას უნდა დავიცოთ. პატიმრისიც და ყველა მოქალაქის ჩვეულებრივად. ძალიან კარგად შევაფასებდი შესანიშნავად ექცევიან, როგორ დაიმსახურა ისე ექცევიან. ძალის გამოყენებით არ გააკეთებდა, მაგიტყელია. არ ადამიანურად ვინ იქცევა ახლა? ეს თავრობა? Ну, პრეზიდენტთან მიმართებაში გეუბნებით. არა. დამსახურა, რაც დაიმსახურა ისე ექცევია. არ მიმაჩნია რელევანტურად და სამართლიანად ეს მოქმედება მე პირადად როგორც მოქალაქე. არ უნდა ეხდებოდეს ასე შვილო დემოკრატიულ ქვეყანაში, ჩემი აზრით, რა ვიცი, აბა, ნამდვილად არ უნდა ხდებოდეს. უსამართლოდ ექცევიან თუ არა მას? მე მგონი უსამართლო, თუ სასჯელ ეკუთვნის, მოახდევიო ნორმალურად, თუ არა და მაშინ ასეთი დამოკიდებულება ფიზიკური შეხება შევიწროება რაღაც პრეზიდენტია ბოლოს და ბოლოს ის ხო არ არის ვინც არ უნდა იყოს პატივრის უფლებები დაცული უნდა იყოს ქვეყანაში